დღეს განსაკუთრებული დღე არის მოდის მოყვარულებისთვის, რადგან გადაცემა Fashion Times სტუმარი არის საქართველოში პირველი მოდური ონლაინ ჟურნალის Street Style G-ის მთავარი რედაქტორი გივიკო რაზმაძე. გივიკო, მადლობ, რომ ჩემი გადაცემის სტუმარი ხარ და მინდა გკითხო, საიდან დაიბადა იდეა, რომ შეგექმნა ეს ჟურნალი? დიახ, ჩვენი დაინტერესება იყო ესეთი, როგორც იცით, არაერთი მოდის კვირეული იმართება საქართველოს, სადაც აქტიურად მივდივართ, ვესწრებით და იქ გავიცანით ჟურნალისტები, ფოტოგრაფები ერთმანეთში ვისაუბრეთ და მივხვდით, რომ საჭირო იყო რაღაც ესეთი საინტერესო მოდის მოყვარულებისათვის, ამიტომ გავაკეთე ჟურნალი, სადაც იწერება არა მარტო მსოფლიო მოდის ისტორია თუ ბიოგრაფია და სიახლეები, ამავდროულად კრიტიკაც და როგორც მე ვიცი, ეს ჟურნალი მთლიანად ორიენტირებული არის ქუჩის მოდაზე. დიახ, მთლიანად ორიენტირებულია ქუჩის მოდაზე. სხვადასხვა ადამიანების, ეს იქნება სელებრიტი თუ უბრალოდ მოდური პერსონა, მათი განსხვავებული გამოხატვის სტილის მანერა გვინდა, რომ აღვბეჭდოთ ყოველთვის საინტერესოდ, იმიტომ რომ ისინი ინსპირაცია ხდებიან ძირითადად სხვა ადამიანებს, ვინც ჩვენ ჟურნალს კითხულობს. ამიტომაც Street Style-ი რამდენადაც აქტუალურია მსოფლიო მოდის ბაზარზე, ჩვენც ამ ყველაფრის ფოლოუერები გავხდით. და მოდი უთხარი ჩემს მაყურებელს, რატომ არ დღეს შეკრებილები ახალ აღმოჩენილზე? დღეს არის ერთ-ერთი ფოტოსესია, სადაც გიორგი ჩონხელი, ფოტოგრაფი, რომელიც დაარსებიდან დღემდე მოყვება Street Style G-ს, გადაუღებს ანა მარგველაშვილს, ალი ბააზოს, გიგი ბააზოს, სოფო მეძმარიაშვილს. ეს არის ის ადამიანები, რომლის სტილიც შევნიშნეთ, მოგვეწონა და გვინდა აღვბეჭდოთ ჩვენს ჟურნალში ჩვენი მკითხველისთვის. კიდევ რა შეიძლება ნახონ მოდის მოყვარულებმა შენ საიტზე? ქართული მოდის კვირეულების განხილვას, შეჯამებას, კრიტიკას აუცილებლად და ძალიან საინტერესო მოდის ტენდენციების და სიახლეების კარგ სტატიებს. სალი, როგორც მოდის ერთ-ერთი ბლოგერი, რა სიტყვი არსებობს საქართველოში ზოგადად ქუჩის მოდა? არსებობს საქართველოში ქუჩის მოდა, თან ძალიან საინტერესო, განსაკუთრებით ამას აღნიშნავენ ხოლმე უცხოელები, რომ გამორჩეული ქუჩის სტილი გვაქვს ქართველებს და ზოგადად ქართველები ძალიან გემოვნებიანები ვართ, ეს ფაქტია. რომელ ბრენდებს გამოარჩევდი ამ კუთხით? ქართულ დიზაინერებს მეკითხები. აი ამ ბოლო დროის ჩემი ფავორიტი გახდა გიორგი ქებურია, ძალიან მაგარი ბიჭია და ძალიან ბოლო მოდის კვირეულებიდან ძალიან აი ესეც გამოვყობდი, მაჩენდმაჩში მომეწონა ძალიან. სალი, რამდენად ხშირად ადევნებ თვალს ქართულ მოდურ ჟურნალს Street Style G-ს? ძალიან მომწონს Street Style და თითქმის ყველა სტატიას კითხულობ ყოველთვის. ძალიან მომწონს ისიც, რომ არის კრიტიკა და ეს არის ჯანსაღი კრიტიკა და კრიტიკის იქეთ არის, ანუ ის კი არა, აი უბრალოდ ვაკრიტიკებ, ანუ საფუძვლიანი ისინი ხდები შედარებით, ფაქტებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მართლა ძალიან მომწონს და 90% ყოველთვის ეთანხმები იმას, რასაც კითხულობ. რამდენად ხშირად ადევნებ თვალს Street Style G-ს? Street Style G-ს ძალიან ხშირად ვადევნებ თვალყურს, ჩემი აზრით ყველაზე ხარისხიანი და გემოვნებიანი მოდის ონლაინ ჟურნალია. რამდენად ხშირად ადევნებ თვალს საქართველოში მიმდინარე მოდურ მოვლენებს და ხარ თუ არა Street Style G-ის მკითხველი? მაქსიმალურად ვცდილობ ჩემი დროიდან გამომდინარე, რომ ვიარო Fashion Week-ებზე. რა თქმა უნდა, Street Style-ს კითხულობ. დიდი ხანია დავგეგმეთ ეს ფოტოსესია, მაგრამ ჩემი ძალიან დაოტვირთული გრაფიკის გამო ესე მომიწია, რომ ცოტა გვიან გადავიღეთ ფოტოები და იმედი მაქვს კარგი გამოვა.
Gigi, მეუღლე ყავს ბლოგერი და გიწევს თუ არა აქედან გამომდინარე საქართველოში მიმდინარე მოდურ მოვლენებში შენც ჩაირთო. Ხო, ნუ 100% თუ არა, დაახლოებით 70% უკვე ჩახედული ვარ ამ სფეროში და ერთ-ერთი ჟურნალი არის, რომელიც ნუ მე თვალს ვადევნებ, ეს არის Street Style G, ონლაინ მოდის ჟურნალია, რომელიც ნუ აი ყველანაირ ინფორმაციას მაძლევს, რაც მჭირდება მე. Параллелურად მომიწვიეს გადაღებაზე ამ ჟურნალიდან და დიდი სიამოვნებით დავთანხმდი ამაზე.